გამარჯობა მთავარი პირდაპირ ეთერში მუშაობა სპეციალური გამოშვებით განაგრძობს და როგორ ვითარდება ამ დროისათვის მოვლენები ნაციონალური მოძრაობის ოფისის გარე პერიმეტრზე. ამის შესახებ ბოლო ინფორმაციას ჩვენ მოგვაწვდის ჩვენი კორესპონდენტი ნინუცა კეკელია, რომელიც დილიდან იქ იმყოფება და თვალს ადევნებდა როგორ დააკავეს აქტივისტები სამართალდამცველებმა. ნინუცა, ამ დროისათვის რა ვითარება არის, ხომ არ გრძელდება ისევ დაკავებები? დაკავებები აღარ გრძელდება, იმიტომ რომ სამოქალაქო აქტივისტების დიდი ნაწილი უკვე დაკავებულია, ასევე დაკავებულია პოლიტიკური ლიდერების ნაწილი, რომლებიც იმყოფებოდნენ ჯერ შენობის შიგნით, შემდეგ კი მათ პოლიციის და სამართალდამცავების ძალადობის შედეგად უკვე დატოვეს შენობა და გადმოინაცვლეს გარე პერიმეტრზე. ამის შემდეგ უკვე მოხდა მათი დაკავება. ადგილი ჰქონდა არაერთი ინციდენტს. ახლა თქვენ კადრში ხედავთ, რომ ის გზა აეროპორტი ტრასა ეგრეთ წოდებული არის გახსნილი. ეს იყო ის პერიმეტრი, სადაც რამდენიმე რიგად განლაგებული იყო საპატრულო პოლიცია, ასევე სპეცრაზმი და სხვადასხვა დანიშნულების სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები. ერთადერთი რაც უცვლელი რჩება ამ დრომდე ამ ადგილას მოდის სასწრაფო სამაშველო დახმარების ბრიგადა, რადგანაც მას შემდეგ რაც გაზი გაუშვეს, ხუთავი აირი გაუშვეს შენობის შიგნით, მოქალაქეების ერთი ნაწილი მაშინვე გახდა ცუდად და ის გადაიყვანეს სასწრაფო სამაშველო დახმარების ბრიგადებმა, თუმცა მათი ნაწილი არის დაშავებული, იმყოფებიან ისინი შენობის შიგნით, ნაწილს კი ახლა აღენიშნება უკვე სხვადასხვა სიმპტომები. მე შემიძლია კადრში გაჩვენოთ, რომ ერთ-ერთი მამაკაცი სასწრაფო დახმარების ბრიგადას ახლა გადაყავს, დაახლოებით 9 საათია შესაძლოა ცოტა მეტიც, რაც დამთავრდა ის სპეცოპერაცია, რომელიც აქ ჩატარდა ნიკამელიას დასაკავებლად და ამ დრომდე სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციის მხარდამჭერები გახყავს სასწრაფო დახმარების ბრიგადას. დაშავებულები არიან ოპოზიციის ლიდერებიც, ისინი ჩვენთან საუბარში ამბობდნენ, რომ მაშინ, როდესაც სპეცრაზმის პირველი ნაწილი შევიდა შენობაში და ნაწილი უკვე გადადიოდა სახურავიდან, უხეშად ექცეოდნენ როგორც აქტივისტებს, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებს, პოლიციის სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლები, ისინი ფიზიკურად უსწორდებოდნენ და ყრიდნენ შენობის გარეთ. მას შემდეგ, რაც უკვე დაიწყო სპეცრაზმმა მუშაობა შენობაში ნიკამელიას ოთახამდე მისასვლელად და ყველა მიცოდა, რომ ის მესამე სართულზე იმყოფებოდა. მოქალაქეების ნაწილი, აქტივისტების ნაწილი უკვე გამოიყვანეს ძალის გამოყენებით ეზოში. ამის შემდეგ უკვე ეზოში გაკეთდა რამდენიმე კორიდორი პოლიციის მხრიდან და ის ოპოზიციის წარმომადგენლები, რომლებიც ცდილობდნენ შენობაში შესვლას და სოლიდარობის გამოხატვას ნიკამელიასადმი და ოპოზიციის სხვა წარმომადგენლების მიმართ, უკვე აღარ შეუშვა პოლიციამ შენობაში, რის შემდეგაც რამდენიმე ინციდენტს ჰქონდა ადგილი. მას შემდეგ, რაც უკვე დასრულდა სპეცოპერაცია, სახანძრო კიბის გამოყენებით პოლიციის ქვედანაყოფი ჩავიდა შენობის სახურავიდან ნიკამელიას ოთახში. ამის შემდეგ უკვე დაიწყო ნელ-ნელა გადინება სამართალდამცავი უწყების წარმომადგენლებმა. სამოქალაქო აქტივისტებმა გააკეთეს ამჯერად კორიდორი, იყო შეძახილები მონა, იყო ასევე შეძახილები, რომ ეს იყო პუტინისთვის მიძღვნილი საჩუქარი ქართული ოცნების მხრიდან და ეს საჩუქარი წარმატებით მიართვეს მათ 23 თებერვალს და მათ იმის ნაცვლად, რომ იუნკრების საფლავებზე ყოფილიყვნენ ახლა ასურები, სამართალდამცავები და პატივი მიაგოთ მათთვის, ისინი იმყოფებოდნენ ოპოზიციის ლიდერების დასაკავებლად და მოქალაქეების დასარღვევად. ეს იყო შეძახილების მთავარი შინაარსი, რამაც საბოლოო ჯამში გამოიწვია სამართალდამცავების გაღიზიანება, დააკავეს სამოქალაქო აქტივისტები, ასევე დააკავეს ოპოზიციის წარმომადგენლები. რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, დაკავებულია გიორგი ბოტკოველი, ასევე სავარაუდოდ დაკავებულია გიორგი ბარამიძე. სამოქალაქო აქტივისტების დიდი ნაწილია დაკავებული, დაახლოებით
20-მდე დაკავების კადრი გადაიღო ჩვენმა კამერამ, ზუკა ბერძენიშვილია მათ შორის ერთ-ერთი დაკავებული. ამ დრომდე რჩებიან შენობაში როგორც ოპოზიციის მხარდამჭერები, ასევე პოლიტიკოსები, სხვადასხვა პოლიტიკური ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის ლიდერები, რომლებიც არ იმყოფებოდნენ წუხელ ღამით ნაციონალური მოძრაობის ოფისში და რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ დღეს მოსულიყვნენ უკვე დილით, მას შემდეგ რაც გაიგეს, რომ სპეცოპერაცია დაიწყო. ამ დრომდე იმყოფებიან და თათბირობენ შენობაში, მათი თქმით აპირებენ აქვთ სამოქმედო გეგმა, აპირებენ საპროტესტო აქციების დაწყებას და უკვე დაანონსდა კიდეც პირველი საპროტესტო აქცია, რომელიც იქ უკვე 3 საათზე დაიგეგმა დღეს სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად და ოპოზიციის ლიდერებთან ერთად. ჩვენ ახლა ვეცდებით, რომ გადავინაცვლოთ უკვე შენობის წინა მხარეს, მანამდე კი გეტყვით, რომ იმ სივრცეში, რომელსაც ახლა ჩემს უკან ხედავთ და იმ სივრცეში, რომელსაც ახლა ნახავთ, სრულად განლაგებული იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. მე ოპერატორს ვთხოვ, რომ კადრში გაჩვენო თუ რა ვითარება ახლა შენობის წინ მიმდებარე ტერიტორიაზე. აქ რჩებიან აქტივისტები, ისევ სასწრაფო სამაშველო დახმარების ბრიგადის წარმომადგენლებს ხედავთ კადრში. ისინი სავარაუდოდ კიდევ ერთ-ერთ დაშავებულ აქტივისტს უწევდნენ სამედიცინო დახმარებას. მე არ გადაჰყავთ როგორც ჩანს და ადგილზე აღმოუჩინეს დახმარება დაშავებულ პირს. მე ოპერატორს ვთხოვ, რომ ამჯერად უკვე გადმოვინაცვლოთ ჩვენ შენობის წინა პერიმეტრზე, სადაც ამ დრომდე რჩებიან სამოქალაქო აქტივისტები და ჩვენ მთელი დღის მანძილზე, ვიდრე სპეცოპერაცია მიმდინარეობდა, მუშაობდით შენობის შიგნით, რაც შენობის ნინუცა, ეხლა პერიმეტრზე ფაქტობრივად თუ რა ხდებოდა შიგნით, ხოლო ტელეეთერით შევიტყვეთ ამის შესახებ. ნინუცა, გესმის ჩემი? ასევე იმ აქტივისტებისგან, რომლებიც ტოვებდნენ შენობას და როგორც ისინი გვეუბნებოდნენ, შიგნით დალეწილია აბსოლუტურად ყველაფერი და მესამე სართულზე ასვლამდე იმის მიუხედავად, რომ ზუსტად იცოდნენ სამართალდამცავებმა თუ სად იმყოფებოდა ნიკა მელია, რომლის დასაკავებლადაც მიმდინარეობდა ეს სპეცოპერაცია, ასეულობით სპეცრაზმის წარმომადგენლების მობილიზებით. მაინც სრულად არის მთელი ოფისი განადგურებული. შემიძლია გაჩვენოთ თუ რა ხდება ახლა შიგნით, შენობის შიგნით. აქ იმყოფებიან ნინუცა, გესმის ჩემი? იმყოფებიან გარე პერიმეტრზე ფაქტობრივად ყველა სამართალდამცველმა დატოვა უკვე ნაციონალური მოძრაობის ოფისის გარეთა ტერიტორია, როგორც ხედავდით, ხო, ჩვენ გარეთა კადრებში ისინი საერთოდ აღარ იმყოფებიან, მობილიზებულია მხოლოდ ერთი სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა და მაგრამ ამ დრომდე გარდა იმისა, ვისაც დაჭირდა და გადაიყვანეს ამ მანქანებით, ახლა აღარავინ აღარ გადაუყვანიათ. იმედია, რომ არავის მდგომარეობა ამ დროისათვის არ არის ისეთი მძიმე, რომ საჭირო გახდეს მათი საავადმყოფოში გადაყვანა და შენ ახლა შესული ხარ ოფისში, სადაც ისევ იმყოფებიან აქტივისტები და ოპოზიციის ლიდერებიც რჩებიან და როგორც ვიცით, თათბირობენ იქ სამომავლო გეგმებზე. ნინო, კი, აი კადრშიც ხედავთ, რომ სამოქალაქო აქტივისტების ნაწილი სხვადასხვა ოთახშია განლაგებული. ესენი არიან ის ადამიანები, რომლებიც მთელი ღამის მანძილზე იმყოფებოდნენ აქ და ჩვენ შეგვიძლია მათ ვკითხოთ, თუ როგორ იქცეოდნენ სამართალდამცავები, რომლებიც შემოვიდნენ შენობაში დაახლოებით 8 წუთებზე. თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ, რა ხდებოდა შენობაში მაშინ, როდესაც პირველი სამართალდამცავების პირველი ნაწილი გამოჩნდა აქ? ეს იყო სრული ვანდალიზმი, ამით ცდილობს ქართული ოცნება, რომ დაამკვიდროს საბჭოთა დიქტატურა. ძალიან სამწუხარო ფაქტია, რომ დღევანდელ დღეს მიულოცეს წითელ არმიელების დღე გავრილოვის წარმომადგენლებს და სამწუხაროდ რაც დღეს განვითარდა აქ, ეს არის ძალიან სამარცხვინო ფაქტი. ჩვენ ამას ახალგაზრდები ნამდვილად არ შევიპოვებთ. თქვენ შენობაში იმყოფებოდით მთელი ღამის მანძილზე, ხო? ანუ ყველაფერი ნახეთ, რაც აქ ხდებოდა ნიკა მელიას დაკავებამდე, დაკავებისთვის. ამბობენ, რომ სამართალდამცავები ძალადობრივად მოქმედებდნენ, ვიდრე დაიწყებოდა სპეცოპერაცია პირველი შემოსვლისთანავე. ანუ როგორ იქცეოდნენ და თქვენ თუ გაქვთ რაიმე ფიზიკური დაზიანება მიღებული? რა თქმა უნდა, როგორც მე, ასევე ძალიან ბევრს ჩემს თანამებრძოლს აქვს ფიზიკური დაზიანება, მეც პირადად სხეულში გვცემეს, ასე ვთქვათ, ანუ და
სხვა ძალისმიერი მეთოდები გამოიყენეს ჩვენს აქტივისტების მიმართ. დიდი მადლობა. თუ გაქვთ ინფორმაცია, ჩვენ რამდენადაც ვიცით, დაკავებულები არიან ოპოზიციის ლიდერების ნაწილი, მაგალითად გიორგი პარამიძე ამ დრომდე არ იციან სად არის ან გიორგი ბოტკოველი. თქვენ თუ იცით ამ ადამიანების დაკავების შესახებ? ზუსტად დაკავებულების შესახებ, ყველას შესახებ ინფორმაციას ამ ეტაპზე არ ვფლობთ, ვარკვევთ და ზუსტად გვეცოდინება უახლოეს პერიოდში თუ რამდენი აქტივისტია და რამდენი ლიდერია დაკავებული. ნინუცა, დიდი მადლობა. ჩვენ ახლა მოვისმინეთ თუ რა სხვებოდა აქტივისტი, რომელიც შენობაში იმყოფებოდა იმ დროს, როდესაც მივიდა იქ სპეცდანიშნულების რაზმი და ამბობენ, რომ საკმაოდ ძალადობრივად მოქმედებდნენ და რამდენიმე ფიზიკური დაზიანებებიც კი მიიღო. ასევე ვიცით, რომ არიან დაკავებულები არა მარტო აქტივისტები, არამედ პოლიტიკოსები, თუმცა რამდენი ადამიანი ზუსტად არ ვიცით, ასევე ვერ ხერხდება რამდენიმე ადამიანთან დაკავშირება, რომლებიც ამ ეტაპამდე არ იციან, არიან დაკავებულები თუ ტერიტორიას გაარიდეს ისინი სამართალდამცველებმა. დიდი მადლობა. ნინუცა კეკელია რჩება ადგილზე, რომელსაც ჩვენ მოგვიანებით ისევ ჩავთავთ. ახლა შეგვიძლია მოვუსმინოთ ოპოზიციის ლიდერებს, რომლებმაც უკვე დაანონსეს 3 საათზე მთავრობის ადმინისტრაციასთან აქცია და ისინი ელოდებიან იქ მხარდამჭერებს. დღეს რეჟიმმა, ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა და ნაძირალა ღარიბაშვილმა გადაწყვიტა, რომ საბჭოთა არმიის დაბადების დღეს საბოლოოდ გადაიქცნენ ბოლშევიკურ რეჟიმად. დღეს მთელმა მსოფლიომ ნახა, რომ მთავარი ოპოზიციური ძალის შენობაზე მიტანილი იყო შტურმი იმისთვის, რომ დაეპატიმრებინათ ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ნიკა მელია, მაგრამ მე მინდა ყველას პირობა მივცე, რომ ნიკა იქნება თავისუფალი და ჩვენი სამშობლოც იქნება თავისუფალი და ეს იქნება ძალიან მალე. შესაბამისად, როდიონოვების, გავრილოვების, რუსების, ბოლშევიკების, ოლიგარქების ჩვენ არ გვეშინია. ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას და ბრძოლა იქნება გამარჯვებამდე. ეხა რაც შეეხება აქედან დღეს ეს ოფისი არის ეპიცენტრი. ოფისი, რომელიც დაარბიეს, წაიღეს სერვერები, გაანადგურეს არქივი, ყველა ოთახი გაპარტახებულია, ადამიანები დაწამლეს შენობაში და რამდენიმე ადამიანი ცუდად გახდა და იმის საშუალება არ ქონდა, რომ სასტრაფო გამოგვეძახებინა. ეხა ჩვენ აქედან მივდივართ კანცელარიასთან, სადაც ზის მთავარი როდიონოვი ერთ-ერთი, რომელმაც მოუწყო ეს სასაკლაო ადამიანებს. ვისაც გადარდებთ ჩვენი შვილების ბედი, მობრძანდით 3 საათზე კანცელარიასთან. ჩვენ ვიქნებით იქ, გელოდებით იქ და აუცილებლად უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი სამშობლოს თავისუფლებასთან. ივანიშვილმა მორიგი უდიდესი გამოწვევა გაუკეთა ქართულ საზოგადოებას საკუთარ მოქალაქეებს, რომლებსაც ზიზღით, ძალადობით მოუგზავნა უამრავი რაოდენობა პოლიციელების და პრაქტიკულად დაარბიეს ხალხი. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადამიანები ითხოვდნენ სასტრაფოს და არანაირი რეაგირება არ იყო. ეს იყო ის სასტიკე, რომელიც დაგვიანონსა ღარიბაშვილის ხელით ბიძინა ივანიშვილმა. ჩვენი პოზიცია რჩება უცვლელი, ჩვენ ვართ ერთიანები, შვიდები, პრინციპულები და ვაგრძელებთ დაუმორჩილებლობას. დღეს კანცელარიასთან 3 საათზე ველოდებით ყველას, ჩვენ უკვე იქ გადავინაცვლებთ და ყველა მოქალაქე, რომლისთვისაც ძვირფასია ის ბრძოლა თავისუფლებისთვის, რომელსაც თავს ესხმის ბიძინა ივანიშვილი, ყველას ველოდებით კანცელარიაში. განადგურებულია მთელი ოფისი. ამ ყველაფერს აქვს ერთადერთი მიზანი. და ეს არის ჩვენი მოქალაქეების დაშინება, მათი გაჩუმება, სახლებში გამოკეტვა. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბიძინა ივანიშვილმა ვერ შეიგნო და ვერ გაიგო, რომ ჩვენს თავისუფალ ნებას ვერ ჩაახშობს ის, ვერაფერს ვერ უზავს იმას, რომ ჩვენ გვინდა ეს ქვეყანა იყოს წარმატებული. ის რა დღეს აქ მოხდა, არის სამარცხვინოზე სამარცხვინო ლაქა სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და ეს ლაქა სამწუხაროდ დიდი ხანი იქნება ჩამოვრეცხავ. ჩვენ ვიკრიბებით დღეს 3 საათზე კანცელარიასთან, გამოვაცხადებთ შემდეგი ბრძოლის მეთოდებს და მე პირადად ძალიან ბევრ ადამიანთან ერთად ვპირდები ივანიშვილს, რომ დღევანდელი დღე მისთვის იქნება წყალგამყოფი დღე. დღევანდელ დღეს მან საკუთარ თავს დაუსვა წერტილი. ის ამ ქვეყანაში ვეღარ იცხოვრებს. ყველაზე სამარცხვინო რეჟიმის წარმომადგენელი ღარიბაშვილი და ეს პროტესტი უნდა გაგრძელდეს და გაგრძელდეს მანამ, სანამ არ დასრულდება
ამ რეჟიმის მმართველობა ამ ქვეყანაში. ეს არის პრაგმატული და მორალური ვალი ჩვენი საზოგადოების ამ ნაბიჯის შემდეგ. ეს წნეხი გაგრძელდება და ჩვენ ნანახი გვაქვს, როგორ ამთავრებენ ოლიგარქები, რომელიც საკუთარი ხალხის თავისუფლების და ამ ხალხის მოკავშირე თავისუფალი სამყაროს წინამდე მიდის. ლევანდელი აქტით, სადაც თავარი ოპოზიციური პარტიის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვის როგორი დამოკიდებულება აქვს ამ პარტიის მიმართ. მნიშვნელობა აქვს რა მოხდა დღეს, როცა თავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი გამოიყვანეს ძალისმიერი მეთოდით, როცა მთელი ოპოზიციური სპექტრი უკვე ბოლო თვეების განმავლობაში ითხოვს იმას, რომ ჩატარდეს რიგგარეშე არჩევნები, ან ჩატარდეს პლებისციტი, რომ ქართველმა ხალხმა ერთხელ და სამუდამოდ თქვას, რომ ეს გაყალბებული არჩევნები ამ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ ვერანაირ დემოკრატიას, ვერანაირ სასამართლოს ჩვენ ვერ ავაშენებთ თუ საწყისი არჩევნები, ადამიანის უფლება, მისი ხმის და უფლების გამოხატვა იქნება ხელყოფილი. ამიტომ არ ვდგავართ ჩვენ ამ ბოიკოტში. ბევრი განსხვავების გამო, მაგრამ ეს გვაერთიანებს ჩვენ. დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ცხვირს წევს იმის გამო, მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, რომ ვიღაცა არ მოწონს. თურმე ნაციონალური მოძრაობა არ უნდა დაიცვას. თურმე ნიკამელია არ უნდა დაიცვას. არ არის აქ ნაციონალურ მოძრაობაზე, მელიაზე, ბურჯანაძეზე ან რომელიმე პარტიაზე საქმე. აქ არის ქვეყნის მომავალზე საქმე. და თუ უსამართლოდ ჩაგრავენ ადამიანს, პოლიტიკურ ძალას, ვინც არ უნდა დაჩაგრონ უსამართლოდ, ამას არ უნდა შეეგუოთ. სამართლიანობა ეს არის, თუნდაც გაბრაზებული იყოთ, თუნდაც ნაწყენი იყოთ, თუნდაც აღშფოთებულები იყოთ. ყველამ კარგად ვნახეთ, როგორი მეთოდებით უსწორდება ბიძინა ივანიშვილი მის პოლიტიკურ ოპონენტებს და როგორ ებრძვის, ხო? ეს სამარცხვინო ადამიანები. აქ რა ეგონათ, რომ შემოდიოდნენ 10,000 ტერორისტი იდგა კალაშნიკოვებით შეარაღებული? შვიდობიანი მომიტინგები, შვიდობიანი მოსახლეობა, რომელიც იცავდა ამ ქვეყნის თავისუფლებას და როგორ გაუსწორდნენ. რა ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებდნენ. გაზი შეასხეს მათ, ხუთავი აირი და აი ესეთი მეთოდებით გაიყვანეს ნიკამელია შენობიდან. და რა გონიათ, ახლა რომ კაბულის ციხე აიღეს და ამაყები არიან? დღეს მათ გაითხარეს საკუთარი პოლიტიკური სამარე. დიახ, ღარიბაშვილმა გაითხარა საკუთარი პოლიტიკური სამარე თავისთვისაც და ბიძინა ივანიშვილისთვის. და ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება. ნიკა იქნება თავისუფალი, ჩვენ კი გამარჯვებული. ეს კომენტარები ოპოზიციის ლიდერებმა ნაციონალური მოძრაობის ოფისზე განხორციელებული შტურმისა და ნიკამელიას დაკავების შემდეგ გააკეთეს. ყველა გამოხატავს თავის აღშფოთებას და ამბობენ, რომ ქვეყანა არის საფრთხეში და პროტესტი უნდა გაგრძელდეს რეპრესიებისა და ავტოკრატიული მმართველობის წინააღმდეგ და სწორედ ყველა იმ ადამიანს, ვისაც მიუღებელი არის ასეთი მმართველობა, ოლიგარქიული მმართველობა და ვისაც უნდა რომ ქვეყანაში იყოს დემოკრატია, ისინი დღეს ელოდებიან 3 საათზე მთავრობის ადმინისტრაციასთან იმისათვის, რომ გააპროტესტონ ავტოკრატიული და დიქტატორული რეჟიმის დამკვიდრება ქვეყანაში. როგორ ვითარდებოდა მოვლენები ნაციონალური მოძრაობის ოფისთან დაახლოებით 8-20 წუთზე პერიმეტრზე გამოჩნდნენ როგორც საპატრულო, ასევე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, მალევე იქ მივიდნენ ასევე განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები და პერიმეტრზე თითქმის მთელ პერიმეტრზე რამდენიმე კილომეტრის მანძილზე გადაკეტილიც იყო მოძრაობა და აქ თლიანობაში იყვნენ საპატრულო პოლიციის მანქანები განთავსებული, იქ მისვლის შესაძლებლობა არავის არ ქონდა და ჟურნალისტებსაც ფეხით მოუწიათ იმ ტერიტორიამდე მისვლა, ვინც იმ დროისათვის არ იმყოფებოდა ოფისში. თქვენ ახლა კადრებშიც ხედავთ თუ რა რაოდენობის სამართალდამცველები იყვნენ იქ მობილიზებული, ასევე გამოჩნდნენ რობოკოპებიც და ჩვენ ფაქტობრივად პირდაპირ ეთერში ვიხილეთ სპეცოპერაცია, რომელიც აქამდე ალბათ არავის არ ქონდა ნანახი ამ მეთოდით ჩატარებული. იქ მისულები სხვადასხვა საშუალებით იყვნენ მისულები, მათ შორის აი თქვენ ხედავთ, ეს არის სამაშველო კიბე, რომლის საშუალებითაც სახურავზე ავიდნენ სამართალდამცველები და ერთი იერიში და შტურმი განახორციელეს სწორედ ზედა სართულიდან და სახურავიდან და ბლოკირებული ჰქონდათ სამართალდამცველებს შენობაში შესასვლელი აბსოლუტურად ყველა კარი პირველ სართულზე, ასევე იყო სპეციალური მანქანები
ადამიანები, ეგრეთ წოდებული ევაკუატორები იქ, რომლის საშუალებითაც ოფისის წინ განთავსებული მანქანები გაიტანეს იმისათვის, რომ ამ სპეცტექნიკას უფრო თავისუფლად ემუშავა და როგორც ამ სპეციალური კიბის, ასევე ამწე კალათის საშუალებით უკვე სახურავზე ასულიყვნენ სამართალდამცველები. შიგნით ოფისი იყო მთლიანად სავსე, ყველა სართული, არა მარტო ოპოზიციონერი ლიდერებით, არამედ იქ იყვნენ ახალგაზრდებით, აქტივისტები, მხარდამჭერები ოპოზიციის და პირველ სართულზე ფაქტობრივად ძალადობრივად შევიდნენ სამართალდამცველები და სწორედ ესე ძალით გამოიყვანეს იქ მყოფი ადამიანები, როგორც ჩვეულებრივი адმოქალაქეები და აქტივისტები, ასევე პოლიტიკოსები. აი თქვენ ხედავთ კიდეც როგორ გამოყავდათ ადამიანები სამართალდამცველებს, რომლებმაც პირველ სართულზე ბლოკირებით მოახერხეს და შეაღწიეს შენობაში. გარდა იმისა, რომ ისინი შევიდნენ და იქიდან გამოყავდათ ადამიანები, ჩვენ მოგვიანებით ვიხილეთ, რომ დარბეულია შიგნით ოფისი და ინვენტარი არის დაზიანებული, ასევე სერვერიც არც აღებული და სავარაუდოდ სწორედ ინფორმაციაც არის გატანილი ნაციონალური მოძრაობის ოფისიდან, ესე ეტაპობრივად იკავებდნენ სამართალდამცველები სპეცოპერაციის ჩატარების დროს ნაციონალური მოძრაობის ოფისის სართულებს და ის თქვენ ახლა ხედავთ კადრში სერვერს, რომელიც ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა აღბეჭდა, გადაიღო და როგორ არის დაზიანებული ეს ტექნიკა. თუმცა მართლაც გაუგებარია რა უნდათ ამ ტექნიკასთან ან რას ეძებდნენ მაშინ, როდესაც შენობაში შეღწევის მიზანი სრულიად სხვა იყო, მათ უნდა დაეკავებინათ ოპოზიციის ლიდერი ნიკა მელია. აი ხედავთ დაზიანებულ ტექნიკას. კი, ეს ერთ-ერთი მთავარი მიზანი, რა თქმა უნდა, ეს იყო და ასევე სამართალდამცველებმა შეძლეს და თითქმის ყველა სართული გაათავისუფლეს მოქალაქეებისაგან, დარჩენილი ჰქონდათ ერთი სართული და ის ძირითადი ოთახი, სადაც იმყოფებოდა ნიკა მელია სხვა ოპოზიციონერ ლიდერებთან ერთად და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ სპეცოპერაციის დაწყებიდან საათნახევარში მათ უკვე შეძლეს და ნიკა მელიაც გამოიყვანეს ოთახიდან, თუმცა მანამდე, როგორც მე ლიდერებმა განაცხადეს, მათ გამოიყენეს დახურულ სივრცეში, რაც არის აკრძალული სპეციალური გაზი, რამაც ფაქტობრივად უკვე შეუძლებელი გახადა იქ ყოფი ადამიანების წინააღმდეგობა. აი თქვენ ხედავთ სწორედ აი ამ მომენტს, როდესაც სამართალდამცველებმა დახურულ სივრცეში გამოიყენეს ეს გაზი, აი როგორ შეუძლოდ გახდნენ, შეუძლებელი იყო უკვე სუნთქვა და ბევრ ადამიანს უკვე იქ დასჭირდა სასწრაფო სამედიცინო დახმარება, მათ შორის რამდენიმე უფრო მძიმედ იყო, რომლებმაც უფრო მეტი რაოდენობით ისუნთქეს ეს მხუთავი აირი. ხა ცდილობენ რომ ხედავთ შუშის ჩამტვრევას, ვინაიდან ჰაერი აღარ იყო და ძალიან უჭირდათ ამ გაზის გამო იქ მყოფ როგორც პოლიტიკურ ლიდერებს, ასევე ჟურნალისტებსაც სუნთქვა და ამ კადრების აღბეჭდა, თუმცა ჩემმა კოლეგებმა ფაქტობრივად სრულად აღბეჭდეს და გადაიღეს მიუხედავად იქ შექმნილი მძიმე მდგომარეობისა, თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები. სწორედ ამ დროს ნიკა მელია გამოვიდა და ყოფები დაამშვიდა და უთხრა, რომ არანაირი ძალადობა არ უნდა ყოფილიყო და არანაირი წინააღმდეგობა არავის არ უნდა გაეწია იქ შესული რობოკოპებისთვის. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარი, რომელიც მან გააკეთა, ვიდრე დააკავებდნენ. და ასევე შეგვიძლია ვნახოთ თუ როგორ გაყავთ უკვე სამართალდამცველებს. და ქართველი ხალხი დაიბრუნებს მისი უდიდებულესობა, ქართველი ხალხი დაიბრუნებს ძალაუფლებას. დაიბრუნებს ძალაუფლებას. რასაც თქვენ დააპირებდით, რასაც თქვენ და თქვენ. გავრილობის გამო არც ერთი საქართველოს მოქალაქე არ უნდა სამართლდებოდეს, ხო? იმის გამო, რაც ქართველ ხალხს აკადრეს. ხვალ 20 ივნისი გაიმეოროს ქართველმა ხალხმა, გაიმეოროს ხელისუფლება, ქართველმა ხალხმა არ უნდა გააპროტესტოს. ეს ამაზე ნიშნავს, ხო? ეს მონები ირაკლი ღარიბაშვილო და ბიძინა ივანიშვილო. თქვენ ხართ კლასიკური გაგებით. ამ სახელმწიფოს მოღალატე კი არა, ნებისმიერი იმ ქვეყნის მოღალატე იქნებოდით, სადაც დაიბადებოდით და გაიზრდებოდით. ჩვენ და სამწუხაროდ, თქვენ დაიბადეთ და გაიზარდეთ საქართველოში
და მაშასადამე ხართ ჩვენი ქვეყნის მოღალატეები და პატივი არის ის ბრძოლა რომელ ბრძოლაში ჩვენ ახლა ვართ და კიდევ ერთხელ გეუბნებით ვერცეთ შემთხვევაში ხელს ვერ ააღებიებთ თავისუფლება მოყვარულ ქართველ ხალხს გააპროტესტოს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვის მცდელობა, რასაც ჰქონდა ადგილი 20 ივნისს და გავაპროტესტეთ, ხო? აი რეჟიმები ასე სრულდებიან და აი ასე დასრულდებიან, აი ამ თითქოს და კუნთიანი რაღაც პეზდანიშვილების რაზმების მეშვეობით, ესენი ვერ შეინარჩუნებენ ხელისუფლებას. მე რომ მზად არ ყოფილიყავი მოვლენების ასე განვითარებისთვის, ხო? და აი ამ ძალმომრეობას რომ შევეშინებიე მეწუნეთ თავი დიდი ხანი მექნებოდა დახრილი უსამართლობისთვის და მუხლიც მოდრეკილი მაგრამ როგორც ხედავთ მართლაც როგორც არასოდეს ვარ ძლიერად როგორც არასოდეს დაწუნებული ვარ ამ ქვეყნის გამარჯვებაში და ძალიან მაგრად ჯერა რომ აი ამ კადრებს, როდესაც ნახავენ ჩვენი შვილები, მათ შორის ჩემი შვილი, როდესაც გაიზრდება 6 წლის, იამაყებს საკუთარი მამით, იამაყებს საკუთარი მამის მეგობრებით, შობლებით და ეს ასე იქნება. ამიტომ ეხა გავრილოვი, ღარიბაშვილი, ვიზინა ივანიშვილი, არ ვიცი, შალვა რამიშვილები და ფარცხალაძეები და ჩინჩალაძეები და მურუსიძეები, ხახტო, ვერ გაგვასამართლებენ. ვერ გაგვასამართლებენ, არ სამართლდება, არც თავისუფლება და არც ღირსება. მე მგონი ამაში ყველანი თანხმდებით, ხო? ეს უსამართლო ძალმომრეობა სრულდება და სრულდება აქ და ახლა. აქ და ახლა. ადამიანები, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ 24 საათის განმავლობაში ფიქრობენ, ვინ დაიჭირონ, ვინ გაასამართლონ, რამდენი მოიპარონ, როგორ გააღარიბონ ქვეყნის მოსახლეობა. ეს აღარ გაუვათ, ხახტო. აღარ გაუვათ და მე ჯერა საკუთარი თავის, მე ჯერა ჩემი მეგობრების, ჩემი კოლეგების ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა და ყველა გაგვაერთიანა. ყველა როგორც არასოდეს. ვართ გაერთიანებულები და ასე ვიქნებით მანამ, სანამ ეს რეჟიმი ბოლომდე არ დაინარცხება ძირს. და ეს დღე, როდესაც რეჟიმი დამარცხდება, ქართველი ხალხის მიერ არის ძალიან ახლოს არა, დაწყებულია. ამ განცხადებიდან ძალიან მალე უკვე სამართალდამცველები ძალისა და გაზის გამოყენებით შევიდნენ სწორედ იმ ოთახში, სადაც ინტერვიუ მისცა ნიკა მელიამ ჟურნალისტებს და სადაც ასევე იმყოფებოდნენ სხვა ოპოზიციონერი ლიდერები და დააკავეს უკვე ნიკა მელია სამართალდამცველებმა, როდესაც შეაღწიეს ოთახში და მან დაკავების წინ კიდევ ერთი კომენტარი გააკეთა. მე არ მექნება შესაძლებლობა სათითაოდ მიმართო და მინდოდა რომ აი ესე მესარგებლო ამ შესაძლებლობით და ყველას გაეგონა რას ვფიქრობ აბათ ამ ადამიანებზე. ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ემონებიან რეჟიმს, თანაც ოლიგარქიულ რეჟიმს. ხო? ეს ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებსაც არაფრად მიაჩნიათ, რომ არათუ უბრალოდ ქურდული გაგების რომანტიზაცია და ესთეტიზაცია ხდება ჩვენ ქვეყანაში და ბავშვებს კვლავ ქურდობა უნდა. არამედ ეს ქურდები უბრალოდ უკვე სიტუაციას მართავენ. აი ეს ადამიანები არიან წესი და რიგით დანაშაულებრივ სამყაროს რომ უნდა ებრძოდნენ და ებრძვიან იმ ხალხს, ვინც გაუბედეთ და 20 ივნისს გავაპროტესტეთ. ისევე გავაპროტესტეთ, როგორც ჩვენი შობლები და ჩვენი უფროსი თაობის წარმომადგენლები გააპროტესტებდნენ და გაუპროტესტებიათ და მეტის, როგორც უკვე ვთქვი, ყველაზე ძვირფასი რაც კი ადამიანს აქვს, სიცოცხლეს დაუთმიათ. ეს ადამიანები 1999 წლის 9 აპრილს რო ყოფილიყვნენ ამ ასაკში, რა ასაკში ესენი ვითომ მსახურობენ პოლიციაში და სინამდვილეში მსახურებაში არიან ივანიშვილის, ნიჩაბსაც კი დაიჭერდნენ რუს ჯარისკაცებთან ერთად აი ეს კატეგორია ადამიანების, მაგრამ ძალა უსამართლო ძალმომრეობა არის წარმავალი ხახტო თანამდებობა ჩვენ უბედურო ღარიბაშვილი ივანიშვილო წარმავალი ღირებულებარი არ გაგიგია დღეს ხარ ხვალ არა ხარ და პირდაპირი გაგებით არ იქნები უახლოეს პერიოდში. საერთაშორისო საზოგადოების ხარდაჭერა უკვე იგრძნობა, რომელიც არის მზარდი და ამერიდან კიდევ უფრო და უფრო მზარდი იქნება, ხო? ჩვენ შეგნებულად აკვირდებით, ხო? ხა ამათ ჰქონდათ იმედი, რომ ჩვენ აქ
ძალას გამოვიყენებდით ან რაიმე სახის შესაძლებლობას მივცემდით რეჟიმს რომ პროვოკაცია მოეწყოთ მათ ჩვენს შენობაში, მაგრამ ეუბნებით ახლა ძალიან მტკიცეთ ისევე როგორც შეეფერება მართალ ხალხს აი ესე ხვდებით და ხვდებით სიამაყით ხახდო ხოლოდ ძლიერდებით თითოეულ ადამიანებას სულიც რომ ამომხადონ და გული ერთი მაგ და არ ვიცი ხო პატივია და კიდევ ერთხელ გეუბნებით რა ცოტა ფილოსოფიურადაც უყურებ ამ ცხოვრებას და მომავლის გადმოსახედიდანაც უყურებ ამ ცხოვრებას მომავლის გადმოსახედიდანაც უყურებ ამ ცხოვრებას ხო მართლაც ზუსტად ვიცი რომ ჩემი შვილი იამაყებს საკუთარი მამით და ჩვენი შვილები იამაყებენ ეს ვიცი და დასავლელი პარტნიორების რეაქცია რა იქნება დასავლელი პარტნიორების რეაქცია როცა იქნება დავინახავთ ყველანი ერთად ამ განცხადებიდან რამდენიმე წუთში ნიკა მელიას სამართალდამცველებმა არათუ ისი ოთახიდან, არამედ საერთოდ შენობიდან გაიყვანეს და დააკავეს. Სად ყავთ ამჟამად ოპოზიციის ლიდერი, ამ დროისათვის უცნობია, თუმცა ვიცით, რომ ნამდვილად ის დაკავებულია. ახლა რა ხდება ნაციონალური მოძრაობის ოფისში, რომელიც იყო ნამდვილად მოვლენათა ეპიცენტრი და რომელზეც განხორციელდა შტურმი. იქ იმყოფება ახლა დია მამისეიშვილი, რომელიც ბოლო ინფორმაციას მოგვაწვის. დია, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, ლიდერები თათბირობდნენ მომავლო გეგმებსა და ქმედებებზე ხომ არ არის ცნობილი გარდა იმისა რომ 3 საათზე აპირებენ მისვლას მთავრობის ადმინისტრაციასთან კიდევ რას გეგმავენ ისინი ნინო ჯერ დამატებითი დეტალების შესახებ ცნობილი არ არის თუმცა შეხვედრა რომელიც 9 საათს გრძელდებოდა უკვე არის დასრულებული ახლა ლიდერები ტოვებენ შენობას ჩვენ შეგვიძლია მოვუსმინოთ ბატონო მამუკა როგორი იქნება გეგმა გადაწყვეტილება არის ერთი როგორც არასდროს პირდაპირ ეთერში ვარ გადაწყვეტილება არის ერთი როგორც არასდროს სხვადასხვა იდეოლოგიის არიან ერთი იმ პოზიციაში რომ ამ ქვეყანას ჩვენ ვერ გავატანთ ამ მოძალადე ხელისუფლებას და ოლიგარქიას აქედან გამომდინარე შევთანხმდით იმაზე რომ იქნება შეუპოვარი ბრძოლა ყველანაირი მშვიდობიანი მეთოდით რა თქმა უნდა და კონსტიტუციის ფარგლებში რომ დავიცვათ დემოკრატია და ეს ხელისუფლება გავისტუმროთ გამოსავალი თუ გინდა რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს გამოსავალი არის რიგარეში არჩევნებში გამოსავალი არის სასწრაფოდ პოლიტპატიმრების გამოშვებაში და მე მოუწოდებ ყველას ჩვენი ქვეყნის მეგობარს უცხოურ დიპლომატებს სამოქალაქო სექტორს რომ დღეს როგორც არასდროს მე კიდევ ვიმეორებ ხას უსვამ ეს არ არის ემოციური ნათქვამი ჩემი მხრიდან ძალიან გთხოვთ ფართოდ შეხედეთ თემას ეს თემა ეხება ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეს ან ამ ქვეყანაში იქნება დემოკრატია და თავისუფლება ჩვენი შვილებისთვის ან ჩვენი ქვეყანა გახდება რუსეთის გუბერნია როგორია ბატონო მანუკა რა კონკრეტული მოთხოვნები გაქვთ რა ნაბიჯებს გადადგამთ ამ გეგმას მოთხოვნები არის რომ ნიკა მელია უნდა განთავისუფლდეს პოლიტპატიმრები უნდა გავისუფლდნენ და დაინიშნოს რიგარეში არჩევნები აი ეს არის კონკრეტული აიძულებთ ამ კომპრომისზე წასვლას ბატონო მამუკა ერთ დავაძლევ როგორ აიძულებთ ხელისუფლებას რომ წავიდეს კომპრომისზე ბატონო უკვე არის კონტაქტი ჩვენ უცხოელ მეგობრებთან თქვენ უყურებთ რომ ყოველ წამს შემოდის ინფორმაცია და განცხადებები ჩვენი მეგობარი ელჩების და ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებისგან რა თქმა უნდა დღის განმავლობაში ეს საკმაოდ დიდ მასშტაბს მიიღებს კიდევ ვიმეორებ აქ არ არის რომელიმე პოლიტიკურ ძალაზე ან მის ლიდერზე საუბარი რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური საკითხი მელიას საკითხი მაგრამ აქ არის ლაპარაკი როგორ განვითარდება ქვეყანა ის დიპლომატებთან უკვე ვართ კონკრეტულ დიალოგში მადლობა მოსმინეთ მამუკა ხაზარაძე ბოდიშ მე ვქონდერატორს ძალო დუმაშვილს ხედავ აქ და ჩვენ შეგვიძლია მას მოვუსმინოთ პირდაპირ მეგობრებო ძალიან მეგობრებო გეგმა როგორია ბატონო ძალ როგორ აიძულებთ ხელისუფლებას რომ წავიდეს კომპრომისზე ხელისუფლებას ვაიძულებთ რომ წავიდეს კომპრომისზე ჩვენი ერთიანობით და ჩვენი სიმტკიცით როგორც აქამდე დღემდე მოვიდა ოპოზიცია რომელიც ჩამოყალიბდა უკვე ერთიან ეროვნულ მოძრაობად სწორედ ასე განვაგრძობთ ჩვენ ბრძოლას ჩვენი აუცილებელი პირობა არის რომ ნიკა მელია უნდა გათავისუფლდეს სასწრაფოდ პატიმრობიდან თუ კიდევ სურს რომ ხელისუფლებას რაიმე შანსი იყოს
რომ ქვეყანა გამოვიდეს ამ პოლიტიკური ჩიხიდან. პირველი პირობა ეს არის რომ ნიკამელია უნდა გათავისუფლდეს, რა თქმა უნდა, საპატიმროდან. ჩვენ დავიწყებთ აქციებს, მოსახლეობას ვაცნობებთ კონკრეტულ თარიღებს, თუ როდის გაიმართება და დღეს რა თქმა უნდა ჩვენ ეხლა უკვე დავიძვრებით მთავრობის ადმინისტრაციისკენ, სადაც დაველოდებით ჩვენ ახლა ყველაზე საინტერესო ეს არის, იმიტომ რომ ხელისუფლების პასუხი ყველაფერზე, ბოდიში კითხვას რომ ხელისუფლების პასუხი ყველაფერზე არის უარი, შტურმი, ძალადობა. როგორ აიძულებთ ქართულ ოცნებას რომ წავიდეს კომპრომისს? დღეს ჩვენ ის რაც დღეს ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის ოფისში, მე მგონი ყველამ ნახა, არა მარტო ჩვენმა მოსახლეობამ, არამედ მთელმა საერთაშორისო საზოგადოებამ და ბუნებრივია რეაქციაც ამ ყველაფერზე ექნება შესაბამისი. ჩვენ არაფერი არ დაგვიტოვა ხელისუფლებამ გარდა იმისა, რომ გადავიდეთ ქუჩის პროტესტზე. ყველა გზა ჩახერგა თავად, ყველა ხიდი დაწვა თავად. ეხლა იქნება პროტესტი, ძალიან ძლავრი პროტესტი და ბუნებრივია ჩვენ ხელისუფლებას ვაიძულებთ, დიახ, ვაიძულებთ, რომ დათანხმდეს იმ პირობებს, რომელიც გააჩნია ოპოზიციას. ჩვენი პროტესტი მასშტაბური საზოგადოებრივი პროტესტი. ეს იქნება ის იძულებითი ნაბიჯები, რომელიც ხელისუფლებას აიძულებს, დიახაც აიძულებს, რომ დაინიშნოს ახალი არჩევნები, პოლიტდევნილი და პოლიტპატიმარი ნიკამელია გათავისუფლდეს სხვა პოლიტპატიმრები, რომელიც დღეს ციხეში იმყოფებიან და ჩვენ ერთად ჩავატაროთ ახალი არჩევნები. ხელისუფლებამ დღეს ყველა წითელი ხაზი გადაკვეთა, რაც კი არსებობს. ყველა წითელი ხაზი. შტურმით აღება ნაციონალური მოძრაობის ოფისის არ შერშება ნამდვილად ამ ხელისუფლებას. იმიტომ, რომ ამით არა მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას შეუვარდა ყველა იმ ადამიანს სახში, რომელისთვისაც თავისუფლებას და დამოუკიდებელ ქვეყანას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა. დახურულ შენობაში წიწაკის პრეს გამოყენება, რომელ კანონში წერია? ეს იყო თუ არა ძალის გადამეტება? შეიძლება უფრო დეტალურად ხოლმე გაიმართება აქციები პარლამენტთან, თუ ეს იქნება კონკრეტული? ჩვენ დამატებით მოგახსენებთ კიდევ აქციების შესახებ. ჩვენ დღეს ახლა პირველს რასაც ვაპირებთ, ვიპირებთ ადმინისტრაციასთან, ახლა რაც შეეხება შენობის შიგნით ხუთავი აერის გამოყენებას. ეს აკრძალული არის ყველა კონვენციით აბსოლუტურად. დახურულ სივრცეში არ შეიძლება ასეთი აირების გამოყენება, იმიტომ რომ ეს შეიძლება დასრულდეს ლეტალურად. დღეს მართლაც გაგვიმართლა უბრალოდ, რომ ამ ადამიანებს შეძლეს რომ გამოსულიყვნენ მდგომარეობიდან. იმდენად დიდი შოკი იყო ყველასთვის, ხო? იმ ოთახში ქალბატონები ბრძანდებოდნენ. ქალბატ ყველამ ნახეთ, ხო? თქვენი კამერები იქ იყო და რა დღეში იყვნენ ქალბატონები, რომელსაც ძლივს ვასულიერებდით. აი ესე გაიმეტა საკუთარი მოსახლეობა ქართულმა ოცნებამ, ის რომ პოლიტიკური ოპონენტია, არ ნიშნავს რომ მას უნდა გაუსწორდებ ხუთავი აირით და ესეთი შტურმი მოაწყო ოპოზიციური პარტიის ოფისზე. მათ მოწოდებას თუ გაითვალისწინებთ. რა თქმა უნდა, იქნება შეხვედრა დიპლომატებთანაც, ალბათ ჩაინიშნება ასეთი შეხვედრა. მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ დღევანდელი მოვლენების შემდეგ ასეთი შეხვედრა არ გაიმართოს და ბუნებრივია იქნება ძალიან სერიოზული საუბარი მათთან და მე დარწმუნებული ვარ, რომ დიპლომატების რეაქციაც იქნება შესაბამისი იმაზე თუ რა მოხდა დღეს. დიპლომატიურ კორპუსთან დაიწყეთ უკვე კონსულტაცია თემა რო აღწუროთ. მადლობაც კი დაისახურეთ შეერგა საქმეთა მინისტრმა ოცნებისგან. ეს არის სახელმწიფო, ხო, ასეთი იყო დიპლომატების პოზიციები რა შეცვლა. დიპლომატების პოზიცია შეცვლის აუცილებლად, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ასე გააგრძელა ქართულმა ოცნებამ, ის მოექცევა სრულ იზოლაციაში და მთელი გარე სამყაროსგან იქნება მოწყვეტილი. ასეთ ხელისუფლებები არსებობს რამდენიმე თითზე ჩამოსათვლელი, სადაც არის დამყარებული დიქტატურა. იქით მიდის სწორედ და არც ერთი ჩვენი პარტნიორი ქვეყანა არ შეეგუება, რომ საქართველოში, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ზოგადად ჩვენი მეგობრებისთვის, რომ ამ ქვეყანაში დამყარდეს დიქტატურა. ერთი კითხვაც მაქვს, თბილისისკენ შემომავალი გზები არის სრულად ჩაგედილი, გზების დეპარტამენტში ამბობენ, რომ გზები არის მოყინული და ამ მიზეზით. ეს ხომ არ არის ხელოვნური მიზეზი, რომელსაც ამბობენ და რეალურად ხომ არ არის მათი мотиваცია, მაგალითად პროტესტის მუხტის ჩაცვა. მე ახლა მესმის ეს თქვენგან და თუ მართლაც ეს ასეა, ეს არის მართლაც შეშინებული ხელისუფლების რაღაც პანიკური ნაბიჯები. ეხლა რა თქმა უნდა ეშინიათ მას შემდეგ რაც ჩვენ დავაანონსეთ, რომ ვიკრიბებით მთავრობის ადმინისტრაციასთან, ეხლა
უკანკალდათ მუხლები, რადგან ეშინიათ რომ ხალხი ბუნებრივია დაიძრება რეგიონებიდანაც და სასწრაფოდ კეტავენ თბილისს, ეს არის და ეს. ასე რომ ეს ხელისუფლება რომ შეშინებული არის დღევანდელ დღესაც ეთყობოდა. აი ამაზე რაც იკადრა დღეს ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა იკადრებს მხოლოდ შეშინებული ადამიანი. იმიტომ რომ კომუნიკაცია ამას არ ჭირდება არანაირი კომუნიკაცია დღეს რაც მოხდა. ხო ხარ თქვენ რა გონიათ ხა ჩვენ ტელეფონებს ავიღებთ და აბა ხალხო დაგვეხმარეთ. აქეთ რეკავს ხალხი და აქეთ არის მომზადებული სუყელა და მანქანებში სხდიან რომ წამოვიდნენ სასწრაფოდ და ამ უსამართლობას ერთად აღუდგეთ ყველამ. ალბათ უმაშვილს უსმენდით პირდაპირ ეთერში შეხვედრა დასრულებულია. გაიმართება აქცია 3 საათზე, თუმცა იქამდე პოლიტიკოსები კანცელარიასთან შეიკრიბებიან. მთავარი გზავნილი არის ასეთი, იქნება მასშტაბური პროტესტი და სწორედ აი ამ პროტესტს დაუპირისპირებს ხელისუფლების რეპრესიულ პოლიტიკას ეროვნული მოძრაობა, რომელიც შექმნეს უკვე პოლიტიკოსებმა და რომლის გარშემოც გაერთიანდა ფაქტობრივად ყველა პოლიტიკური სუბიექტი. ასეთი ახლა მდგომარეობა, სათათბირო ოთახს ტოვებენ პოლიტიკოსები და ისინი ახლა სავარაუდოდ უკვე პროტესტის ახალი ეპიცენტრისკენ გადაინაცვლებენ. ხატია დეკანოიდეს ვხედავ მე ახლა პირდაპირ ეთერში, საინტერესოა მოვისმინოთ მისი პოზიცია. როგორი იქნება გეგმა ქალბატონო ხატია? და რა მოთხოვნებს? ნარად ხალხო წნარად ხო, ჩემი თხოვნა, ვიცი რომ პირდაპირ ეთერში ვარ, უბრალოდ გაზის გამო ვერ ვლაპარაკობ. პირველი ჩვენ ქონდა ეხა ერთი წუთით გელოდებით. ბოდიში ჩემი ხმის გამო რომ ვერ დღეს ეხლა ჩვენ ამ წუთას დავასრულეთ საკოორდინაციო მიტინგი, უბრალოდ შეხვედრა დიდი ბოდიში ჩვენს ოპოზიციურ პარტიებთან, სხვადასხვა პარტნიორებთან. ყველას აზრი არის ერთნაირი, რომ ეს იყო როდიონოვის მიერ ჩატარებული სპეცოპერაცია, როდესაც მთავარი ოპოზიციური ძალის ოფისში შემოვარდნენ, დაარბიეს ყველაფერი საბჭოთა არმიის, ასე ვთქვათ, დაბადების დღეს და გარდა ამისა დააპატიმრებს მთავარი ოპოზიციური პარტიის არჩეული ახალი ლიდერი ნიკა მელია, ჩემი მეგობარი და ჩვენ ვიმსჯელეთ სამომავლო გეგმებზე. სამომავლო გეგმები, როგორც იცით, ეს იქნება მუდმივი პროტესტი. ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი ადამიანი, რომელიც ახლა არის ამ შენობაში, ამ ოთახში, ამ შენობაში, ან არის სახლში, მე დარწმუნებული ვარ და უბრალოდ ვერ ახერხებს მოსვლას, ან ელოდება აქციას, ჩვენ არ ვაპირებთ არც ერთი წუთით დავიხიოთ უკან. დღეს ჩვენ 3 საათზე ვიკრიბებით კანცელარიასთან. კანცელარიასთან იქნება ძალიან დიდი შეკრება. რა თქმა უნდა, ჩვენ იქ დავაანონსებთ ძალიან დიდი ბოდიში, რა გჭირთ? მეგობრებო, ჩვენ იქ დავაანონსებთ ძალიან დიდ შეკრებას. ჩვენ იქ დავაანონსებთ ძალიან დიდ შეკრებას, ახალი მანიფესტაცია, რომელიც ჩატარდება უახლოეს პერიოდში და დღეს გაგაცნობთ ამასთან დაკავშირებით გეგმებს. ჩვენი აქციაზე გაიგებს საზოგადოებას, მაგრამ დღევანდელი აქცია იქნება 3 საათზე. ამიტომ მე კიდე მინდა მივართო თითოეულ ადამიანს, რომელსაც გული შესტკივა ეხლა ჩვენ სამშობლოზე და თავისუფლებაზე. აქ საქმე აღარ არის უკვე მარტო ნიკა მელიას საქმეზე, ჩემს მეგობარზე, რომელიც დღეს დააპატიმრეს, აქ საქმე არის გაცილებით უფრო დიდზე. ვაძლევს თუ არა ჩვენ საშუალებას რეჟიმს და ივანიშვილის ოლიგარქიულ პრორუსულ რეჟიმს, რომ საბოლოოდ გადაუაროს და საბოლოოდ თავისახურებად გადაგვაქციოს, თუ ვიბრძვით თავისუფლებისთვის. ჩვენ აქ ყოფი ადამიანები ვიბრძვით თავისუფლებისთვის და მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი შემოგვიერთდება. 3 საათზე კანცელარიასთან და პირობას ვაძლევ ყველაზე რეგვენს, ვინც დღეს პარლამენტის ტრიბუნიდან ყველაზე, ასე ვთქვათ, ზიზღის ენას აფრქვევდა პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ. არ მოხდება ისე, რომ საქართველოს თავისუფლება საფრთხე დაემოქროს. არ მოხდება ისე, რომ საქართველოს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება საფრთხე დაემოქროს. ამის პირობას გაძლევთ ყველა ის ადამიანი, ვინც დღეს ვიყავით ზუსტად ამ თავისუფლების ფრონტზე. რაც შეეხება რა თქმა უნდა, ეს არის რეჟიმი.
ჩემო ძვირფასებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დებო, ძმებო, მშობლებო, არ ვიცი, ყველას მოუწოდებ, რა თქმა უნდა, ესე იქცევა რეჟიმი. სხვა გამოსავალი ეხა რეჟიმს არ აქვს. სხვა გამოსავალი რომ თავისუფლად შეზღუდოს რეჟიმს არ აქვს. ჩვენ არ გვეშინია რეჟიმის, თქვენ ნახეთ ჩვენ როგორ ვიყავით დღეს და როგორი ღირსებით ახსავსე იყო ნიკა, ჩვენ როგორ შემოყარეს გაზის ბალონები და როგორ გაგუდეს პრაქტიკულად ადამიანები, ამიტომ მტკიცეთ, ძალიან მტკიცეთ, შეუპოვრათ ჩვენ ვიწყებთ ძალიან დიდ ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობას ბოლშევიკური რეჟიმისგან. ეს არის როდიონოვის რეჟიმი. ამიტომ ეხლა მომეცით საშუალება რომ ვიმუშაო რამდენიმე წუთი. დიპლომატების კონსულტაციები და შეხვედრა ასევე ამერიკელი და ევროპელი კოლეგები. ჩვენ გვაქვს ვისაც აინტერესებს გამოხმაურება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან შეუძლია გადაავლოს თვალი მაგალითად Twitter-ს, რამძიმე განცხადებები კეთდება, მათ შორის კეთდება განცხადებები ყველაზე სევდიანი და ტრაგიკული, რომ საქართველომ გადაუხვია ევროატლანტიკური კურსიდან. ჩვენ ამას არ დაუშვებთ. ეს კომუნიკაცია არის მუდმივად, ეხაც კომუნიკაცია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობა იქნება მუდმივი, ყოველწუთიერი, არა მხოლოდ აქაურ დიპლომატებთან, არამედ ჩვენს დედაქალაქებთან, პარტნიორის დედაქალაქებთან და ჩვენ არ დაუშვებთ. პირობას გაძლევთ, არ დაუშვებთ იმას, რომ ამ ქვეყნის მომავალ საფრთხე დავიმუქროს. ვიქნებით 10,000, გავიზრდებით ვიქნებით 20,000 და ნიკა აუცილებლად გამოვა თავისუფლებაზე. არ ვიცი, გვიყურებს თუ არა, მაგრამ კიდევ მინდა გაუმეორო, რომ მე ვარ ამაყი, რომ ვარ მისი თანამებრძოლი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ჩვენ თავისუფალი მედიის, თავისუფალი სიტყვის, როგორც ჩვენი დიდი მოკავშირეების იმედი ძალიან გვაქვს. თუ შეიძლება რომ ვიწყრათ აქციაზე დღეს რაც გეგმავთ, რა სტრატეგია გამოვიშვათ. ხატია დეკანოიძეს უსმენთ პირდაპირ ეთერში, თუმცა პოლიტიკოსები კლავაც სათათბირო ოფისში ოთახში უბრალოდ რჩებიან, ჩვენ ველოდებით მათ გამოსვლას, ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები, რომ ეროვნული მოძრაობა არის დაწყებული, იქნება მანიფესტაცია, იქნება მასშტაბური აქციები, ასეთია ოპოზიციის გეგმა და პოლიტიკოსები ერთიანდებიან ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების წინააღმდეგ. რეპრესიული პოლიტიკა სწორედ ეს არის ქართული ოცნების მოქმედი ხელისუფლების მთავარი ხელწერა, რომელიც უკვე წლები არის დამკვიდრებული და როგორც ჩანს პოლიტიკოსების განცხადებით, ამ ძალადობრივ ხელწერას არ კარგავს ქართული ოცნება. ეს დღეს კიდევ ერთხელ დაკანონდა და დავინახეთ მას შემდეგ, რაც ნიკა მელია იყვანეს პარტიის ოფისზე მოხდა შენობაზე განხორციელდა შტურმი, იყო სპეცრაზმის მობილიზება და ციცაკის სპრეიც იყო გამოყენებული. ახლა ლიდერები ტოვებენ ოთახს იმისთვის, რომ მათ უკვე გადაინაცვლონ მთავრობის ადმინისტრაციასთან. ირმა ნადირაშვილს ხედავ ახლა მე. ხალბატონო ირმა, გეგმა როგორია, რას აპირებთ და როგორ დაუპირისპირდებით ქართულ ოცნებას? არც ერთი დღე ღარიბაშვილს არ ექნება ამოსუნთქვის საშუალება. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ იმაზე, რომ დეტალურად ვიმუშაოთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, ვიმუშავებთ იმისთვის, რომ გაიმართოს ხალხმრავალი აქცია. დღეს 3 საათზე გვაქვს დაგეგმილი აქცია და გარდა ამისა ვაპირებთ, რომ პერმანენტული ხასიათი ქონდეს ამას ყველაფერს. აიობა ირმა ნადირაშვილს უსმენთ პირდაპირ ეთერში. გიგა ბოკერიაც იმყოფება. ბატონო გიგა, პირდაპირ ეთერში. რას აპირებთ უკაცრავად ბოდიშკი? შეიძლება რომ ჩავიდე და წნარად მოვცეთ კომენტარი? მე რა ციკრება პირდაპირ არა, ჩამოვალ ისე რომ თქვენ ერთმანეთი არ დააზიანოთ და მე კითხვები მესმოდეს. ჩამოდი, დადეკით ყველას მოგცეთ კომენტარს. ხო არ გავურბივარ, წასვლა ვურბივარ, ხო წავიდოდი. შეიძლება ახლა პოლიტიკოსები გადაინაცვლებენ ქვედა სივრცეში, სადაც როგორც მოვისმინეთ, გაკეთდება უკვე განცხადებები, ოთახ რომელიც არის ბრიფინგებისთვის განკუთვნილი და იქ იქნება მედიისთვის დამატებითი კომენტარები, რომელსაც მოვისმენთ, შეხვედრა არის უკვე დასრულებული და პოლიტიკოსები ახლა ინაცვლებენ უკვე სხვა სივრცეში ქვედა სართულზე, როგორც უკვე გითხარით, ჩვენ მათთან ერთად ახლა გადავინაცვლებ მისთვის, რომ მოვისმინეთ. დიდი მადლობა. იქამდე კი მე გეტყვით იმის შესახებ, რაც უკვე მოვისმინეთ გეგმებთან დაკავშირებით, რის შესახებაც ისაუბრეს პოლიტიკოსებმა. ეროვნული მოძრაობა გრძელდება და მთავარი მიზეზი და მიზანი იქნება ქართული ოცნების ხელისუფლება. დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. შენ გაგვაცანი ხა ოპოზიციონერი ლიდერების გეგმები, თუმცა მინდა მაინც გკითხო, ჩანდა გიორგი ბოტკოველი, ხომ ვერ მოახერხე შენ მასთან
ასაუბრება, ვინაიდან იგი სახელდებოდა რომ იყო ასევე დაკავებულებს შორის. დია, გესმის ჩემი? აძე მხარდამჭერებს მიმართავენ როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, ასევე სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და შესაბამისად გეგმების შესახებ უკვე ყველაფერი კონკრეტულად გვეცოდინება. მადლობა პირდაპირ ეთერში ვისმენთ ჩვენ ოპოზიციონერი ლიდერების კომენტარებს და მათი გეგმების შესახებ გავიგეთ. პირველი, რასაც ისინი აპირებენ 3 საათზე შეიკრიბებიან მთავრობის ადმინისტრაციასთან და ერთად გააპროტესტებენ მხარდამჭერებთან ერთად ნაციონალური მოძრაობის ოფისზე განხორციელებულ შტურმს და ოპოზიციის ლიდერის ნიკა მელიას დაკავებას და უკვე გაკეთდა პირველი კომენტარი მართველი გუნდის მხრიდან ირაკლი კობახიძემ ისაუბრა და შეაფასა შტურმი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ პირდაპირ ეთერში, მან ოპოზიციას უწოდა თანამედროვე ბოლშევიკები და განაცხადა, რომ ისინი ქვეყანას უკვე საფრთხეს ვეღარ შეუქმნია. ნიკა მელია კი საზოგადოებისათვის განსაკუთრებულ საშიშ პიროვნებად მოიხსენია, ასევე ახსენა კონსტიტუციური წესრიგი, რომლის შესახებაც ჩვენ ასევე მოვისმინეთ გუშინ პრემიერისგან, რომ იგი დაამყარებდა კონსტიტუციურ წესრიგს და სავარაუდოდ იგი დღეს სწორედ ისაუ იტყვის, რომ მან დაამყარა კიდეც კონსტიტუციური წესრიგი. იგი მას ელოდებიან და მე მგონი უკვე მივიდა პარლამენტში. დიახ, სადაც იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ნინო სამყურაშვილი. ნინო, მოგესალმები. დიახ, პარლამენტში ამ წუთებში უკვე მოვიდა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე, თავდაცვის მინისტრი ჯუანშერ ბურჭულაძე, ასევე თბილისის მერი კახი კალაძე, აქ ასევე იმყოფება საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, აქ ასევე არის პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი. ამ წუთებში მათ პატივი მიაგეს დაღუპული იუნკერების ხსოვნას და ამის შემდეგ სავარაუდოდ ისინი განმარტებებსაც გააკეთებენ მედიასთან. ჩვენ ველოდებით, რომ პირველი კომენტარი სწორედ იქნება ირაკლი ღარიბაშვილის მხრიდან ახლა მედიის წარმომადგენლების მიმართ, რომ როდესაც მას შემდეგ რაც მოხდა დღეს ნაციონალური მოძრაობის ცენტრალურ ოფისში და ამ წუთებში ირაკლი ღარიბაშვილი უკვე მოდის მედიას გასაკეთებლად. ბავშვები, შეიძლება მიკროფონები დავწიოთ. პირველ განცხადება. პირველი განცხადება რომ გააკეთოს, როგორ შეაფასებ ნაციონალური მოძრაობის ოფისთან განვითარებულ მოვლენებს, როგორ შეაფასებ დაკავებულია ოპოზიციონერის ლიდერი. ჩავიწიო. როგორი არის პირველი შეფასებები ბავშვებო, ჩვენს ოპერატორებს კადრი არ აქვს. ოპერატორებს კადრი არ აქვს. დავიწიო. ნება წინ მოვისევ. დავიწყო. დაიწყეთ ბატონი, როგორი ჩაწიეთ ცოტა. დავიწყოთ ხო? ბავშვებო, მოჭერით მიკროფონი და აღარ იქნება ეს ცივილკი. მოჭერით. პირველ რიგში მე მინდა მე ყველაში გახსენებთ, დღეს არის 23 თებერვალი. მე მინდა კედი მოვიხარო ჩვენი გმირი წინაპრების წინაშე, ჩვენი იუნკრების წინაშე, რომელმაც გმირულად გაწირეს თავი და შესწირეს ყველაზე ძვირფასი ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის დაცვას. ჩვენ კიდევ ერთხელ დღეს მოვიგონეთ ჩვენი გმირი იუნკრები და ყველა ის გმირი მოქალაქე, რომელმაც ჩვენი დამოუკიდებლობას შესწირეს საკუთარი სიცოცხლით. ქვეყანაში პროცესები როგორ წავაბა? დავიწყოთ. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რომელიც უკავშირდება დღეს ჩატარებულ ოპერაციას, დღეს ჩვენ გავხდით მომსწრენი იმისა, რომ ჩვენ ვართ სამართლებრივი სახელმწიფო. და ჩვენ ვართ ძლიერი სახელმწიფო, ჩვენ ყავს ძლიერი პოლიცია, ყავს ძალიან ეფექტური შინაგან საქმეთა მინისტრი
მე მინდა საჯაროდ ბატონ გომელაურს გადავუხადო მადლობა ჩვენი მთავრობის სახელით იმისთვის რომ და მთელს პოლიციას მინდა გადავუხადო უწყველი მადლობა იმისთვის რომ მათ დაიცვეს ჩვენი სახელმწიფოს ღირსება ჩვენი სახელმწიფოს სტაბილურობა და კიდევ ერთხელ ყველა შევახსენებთ რომ ჩვენ ვართ სამართლებრივი სახელმწიფო და ჩვენ ის რაც ხდება საქართველოში მე გუშინ ცლად ვისაუბრე ნიკა მელიასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მინდა გავაკეთო შემდეგი კომენტარი რომ ნიკა მელია არის კრიმინალი სხვა საქმეზე მას აქვს მისჯილი და სასამართლომ დაადგინა რომ იგი არის კრიმინალი მე შევახსენებთ რომ ბატონი მელია გასამართლებული იყო ბანკი ქართულს გაკოტრების საქმეზე ეს მეორე საქმე რისთვისაც პოლიციამ დღესდილით მაღალ პროფესიონალურ დონეზე ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად დააკავა იგი ეს უკავშირდება სწორედ ამ შენობის შტურმის ორგანიზებას რომელიც მან და მისმა თანაორგანიზატორებმა დაგეგმეს და რა თქმა უნდა ჩვენი სახელმწიფო ძლიერების გამოცდა გადაწყვეტეს კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ როგორ უხსნით ბატონი რა ჩვენ ვაშენებთ სამართლებრივ სახელმწიფოს ყველა მოქალაქე განურჩევლად მისი მდგომარეობისა, მისი პოლიტიკური კუთვნილებისა თუ გემოვნებისა არის ვალდებული და იქნება ყველა ვალდებული რომ დაემორჩილოს კანონის აღსრულება.